ვინ ისარგებლა და ვინ არა მთავრობის მიერ კომუნალურ გადასახადებზე დაწესებული შეღავათებით. Ამის გასარკვევად თრიალეთმა გორში მცირე გამოკითხვა ჩაატარა. Გამოკითხული მოქალაქეების ნაწილი ამბობს, რომ ისარგებლეს, ნაწილი კი ამბობს, რომ სუბსიდირების პროგრამაში ვერ მოხვდნენ. Კომუნალურ გადასახადებზე მთავრობის შეღავათები ყველა იმ მოქალაქეს შეეხება, ვინც ერთი თვის განმავლობაში 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიასა და 200 კუბომეტრზე ნაკლებ ბუნებრივ აირს მოიხმარს. Რავი, ჯერჯერობით არ ჩართული გვაქვს, მაგრამ როგორც ასეთი ჯერ არ ვიცით რა იქნება. არ ვიცით შუა. Რამდენი იქნება? კი, ეკონომიურად, მაგრამ აბანო, აი ესე საწმელიც ხო გინდა რაღაცა და არ ვიცი. Არა, ისე მაღაზიაზე დაფინანსდებით, მაგრამ როგორც ასეთი რო სხვა რამეებზე ხმარი მხედველობა არა აქვს. Арафет дахмареба ჩვენ არა გვაქვს. მივალ და არ გეკუთვნის. მანქანა მე არ ამყავ, ტრაქტორი მე არ ამყავ და რაში არმაძლევენ ვერ ვიგე. ანუ სოციალურ დახმარებას. კი. კი, ვისარგებლეთ და კმაყოფილებით ვართ. კი, ვისარგებლეთ. ჯერ არ მოსულა, დრო დაიხლა ველოდები, არ ვიცი, ნახოთ. როგორ იქნება, არ ვიცით. მაგრამ არც ძალიან არის გაძვირებული ყველაფერი და გამოვა ის 200 კვტ/სთ. არ ვიცი ჯერ. აი ჯერჯერობით არ ვისარგებლე და ამ თვეში რა იქნება, არ ვიცი. მე ქირით ცხოვრობ და ვერ ვსარგებლობ, იმიტომ რომ ბევრი ცხოვრობ ქირით და ზღვარს ვამატებთ, ვამეტებთ და ვერ ვსარგებლობ. მოქალაქეების ნაწილი ამბობს, რომ კომუნალურ გადასახადებზე დაწესებული შეღავათები საკმარისი არ არის, მეორე ნაწილი კი მნიშვნელოვნად მიიჩნევს. ეს სუბსიდირება საკმარისია. და ვისარგებლოთ კი. არაფერი საკმარისი არ არის, ხალხი გაჭირებული დადის. დალხინებული თუ რა კარგად იცით, შვილო რო უბედურია დროა და უბედურათა ატარებ ჩვენ ცხოვრებას. თლაც საკმარისი საყვარელო არ არის, მაგრამ ეგეც რაღაც არის ჩვენისთან და ადამიანებისთვის. როგორც 200 კილოვატი და დაწვი. ხო ის ჩამოგვაჭრან და დანარჩენი ზედმეტი რა ვქნა გადავიხდით ჩვენ თვითონ, მით უმეტეს ეხლა ამ ცივ ზამთარში. საშინელება უნდა იდგე და ეკონომით უნდა ითვალო რა ეს კილოვატები, რო დაუშვოთ გაზი იქნება ეს თუდენი იქნება, როგორ დაწვავ და რანაირად დაწვავ. ხო აი ხო ხვდებით და იყოთ დაძაბული. რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, ხა გაჭირებით რო არის არ ჩართო ზედმეტი არ დახარჯო, ხა გაჭირება მაგრამ არის. იქნებ ცოტა დაფიქრდნენ, ცოტა კიდე იზრუნონ ხალხისთვის. ბევრი თუ არა ცოტა. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული შეღავათებით მოსახლეობა 4 თვის განმავლობაში ისარგებლებს.